გამარჯობათ, სახელი გვარი? ჩემი სახელია დიანა ბაჯგუა. ბაჯგუ. კარგი, დიკუნა, რა შეგვისრულა ბაჯგუა? მე მაქვს ჩემი ტესტი კომპანია, აქვს ჩემი ტესტი კომპანია. ვერ გავიგე. ტესტი კომპანია აქვს ჩემი ტურისტული თუ ტურისტული? ტურისტული. კარგი. და მე შაკირა შემოქმედებიდან შეგისრულებთ მუსიკას. შეგვისრულე. სამინა მინა მაკა მაკა სამინა მინა ლეგვა ისე ვორაფრიკა. მე კარისთვის მოხვედი აქ. იმისთვის, რომ ჩემი ნიჭი სანჩ გადმომეცა. რა ნიჭი გაქვს აბა შენ? სიმღერის და X ფაქტორი მაქვს, მე X ფაქტორი მაქვს. დიანა ხო? დიახ. დიანა, არაფრის ნიჭი არ გაქვს შენ და ჯობია მიხედო იმ ტურისტულ კომპანიას. კარგი, დიდი მადლობა, მაგრამ თუ შეიძლება აი თქვენი გადაცემის თანხმობით დედაჩემს და მამაჩემს რაღაც უთხრა. ვის და ვის? დედაჩემს და მამაჩემს. კაი, დედაჩემს. საით. აი, იქით სადაც გინდათ კი. ტელეფონი მიყიდეთ, მაგრამ თქვენ მიყიდეთ. დიდი მადლობა, დასწორეთ და ჩვენი კომპანიაში ხართ. ეს გაყვალას, მადლობა. გამარჯობათ. გაგიმარჯოს. სახელი გვარი? ეკა აფშილავა. გამარჯობა ეკუნა, რა შეგვისრულებ? მე შეგისრულებთ ერთ-ერთ ინგლისურ სიმღერას, I With You. კარგი, შეგვისრულეთ. I gotta move, Jagger, I gotta move, move. ეკა, ეს მორჩი? დიახ. ეკა, მორჩი? დიახ. მორჩი? დიახ. მორჩი? ეკუნა, რისთვის მოხვედი აქ? იმის ჩემი ცეკვა და ჩემი თქვენთვის ეთქვა. გაგეგოთ უკვე მჭიერი ვარ. ეკა, არანაირი სიმღერის ნიჭი ხო არა გაქვს და არა გაქვს ჩემო კარგო და არც ცეკვის ნიჭი არა გაქვს მე. ჰა, ვიცოდი რა თქვენ გოგონები დამიწურებით, მაგრამ მე ჩემი ბიჭების იმედი მაქვს, მე თუ გაპატიებ, მთელი საქართველო, მთელი მაყურებლები არ გაპატიებთ, იმიტომ რომ ყველა ჩემი გულშემატკივარია. მიყვარხართ ძალიან. პროსტა. ცეკვა ხო დამიწურეს და დამიწურეს. ვოკალი ხო დამიწურეს და დამიწურეს. ვაფშე ნოლი გამხადეს რა და ვაფშე გოგონებო, აი კარგი, კარგად იყავით. გამარჯობა. სახელი და გვარი? ზია ოდილაური. მზიკო, საიდან ხარ? ოდილაურიდან. რისთვის მობზანდი აქ? ჩემი ცეკვა უნდა გაჩვენოთ. ოდელიანანი. კარგი, აბა. ჩამოდეთ. თავიდან გვაჩვენე მზიკო. კარგი, დაიწყე. თქვენზე არ მეცინება. აი, ჩამოდექიდან მზიკო, ერთი სამი. მზიკო, ერთი სამი, მზიკო. მხედველობა როგორი გაქვთ? ძალიან მაგარი. აქით ვართ, მზიკო. მზიკო, აქით. აქით, მზიკო, აქით. საგინა. აქ მიყურებ? კი, როგორ არა. ცოტა მაღალ სიამოვნებით დაგინახოთ. მზიკო, აი მზიკო, გაჩერდი. მზიკო, ერთი რაღაც მინდა რომ გითხრა. რისთვის მოხვედი აქვს? აქვს. ჩემი ცეკვა აქვს, მაგრამ ჩემი ცეკვის ნიჭი დაგენახა, სანგელო და გოგონა. კარგი, აბა სხვა ცეკვა რომ შეგვისრულო რა ჩვენ. დიახ. აი, დავიწყებ. შორს გადი უფრო. არ ჩანხარ. იქ გადი, იქ მინდორში. აი, შე. კი. დაიწყე. I feel you. შორს გადი, მზე გვარ ჩანხარ. ფეხი ხო არ გტკივა, მზიკა. კიდე ერთხელ გააკეთე, გოა.